ჩეგვაქა პროტესტი კონკრეტულად გომ ბელაურთანი მეორე ამწუჩი პატრულიქს ეა ველურივი და მაგას ვაპროტესტებ. ცალკე ამბავე რომ კალაძე მიიღო იდიოტური რეგულაცია. მივად კალაძემდე თუ საჭირო გახდება, მაგრამ ეხა ამწუჩი გომ ბელაურის თანამშრომლები იქცევენ ველურები და ეს უნდა გაჩერდეს. გამაჩარა პარტულობა, არც მომისმინა. საბუთები მომთხოვა, მივაწოდე საბუთები. და ეგრევე წავიდა, დამიწერა 200 ლარიანი, შემდეგ ძალადობა დაიწყო გზავრზე. გულისხმობ იმას, რომ ეს ხო თქვენ ხო გზავრობაში იხდით ფულს და არა ლექციების მოსმენაშიო. დევნია, ძალადობენ ჩვენზე, მე არ ვიცი რატო. ესენი მოვიდნენ იმით, რომ უნდა დაესაქმები ადამიანები პირიქით, ამათ შეგვზურდეს ჩვენ.